გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტოს ინიციატივით სკოლის მოსწავლეებისათვის გაიმართა ეკო-საგანმანათლებლო შემოქცნებითი პროექტი სახელწოდებით ვიცავ ჩემი სამშობლოს ბუნებას. სამიზნე ჯგუფი არის ეკოკლუბის მოსწავლეები. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ეკოკლუბის წევრებმა მონაწილეობა მიიღეს ეროვნული პარკების ძვირეულის და სხვა გარემოსდაცვილი წრეების აღნიშვნაში. პროექტის მიზანია მოსწავლეთა გარემოსდაცვითი ცნობიერების ამაღლება, მათი აქტიური ჩართვა გარემოსდაცვით პირობებში და პარკების პოპულარიზაციაში. საგანმანათლებლო პროექტი ვიცავ ჩემი სამშობლოს ბუნებას ფარგლებში ბავშვებმა შექმნეს ორი ესე. ერთი ვაშლოვანი საკრავის შესახებ, მეორე ჭაჭუნას აღკვეთილის შესახებ. აგრეთვე ორი ნახატი დაცულ ტერიტორიებზე გატარებული ერთი დღე და ჩემი თვალით დანახული სახურავი. მონაწილეობდნენ ამ.